დღეს უნდა დავხოცოთ TikTok-ერები. გამარჯობა, მე ვარ Nika. ვუყურებ TikTok ვიდეოს და თუ არ მოგვეწონება, ამ TikTok-ერს მოკლავთ. Like or kill. ნახოთ რა იქნება. რა შავისმევდი მასწავლებელი რომ ყოფილიყავი. ისტორიის მასწავლებელს, ისტორიის მასწავლებელს, რა თულდა ეგეთი გამფედი. თვის გინდათ ესეთი მასწავლებელი რომ ყავდეთ. დაწერეთ კომენტარებში. აი სერიოზული ფსიქოლოგი იქნებოდა, აი. ისა თქვენი აზრით, მისაღები იქნებოდა, აი მასწავლებლები რომ მართლა ეგრე იწევდნენ, ანუ სკოლაში რა, ზოგადად რო სტანდარტი იყოს, რომ აი ეგეთი მასწავლებლები იყვნენ. Ну, კარგი გასაგები იდეაში ხო, რომ აუ მაგარი იქნება რაღაც ეგ თემები, აი ცალკე. აი სერიოზულად რო შევხედოთ რა, ჩემი აზრით მაგრა გაათახსირებდა ბავშვებს. იმე და გარყვნიდა. 13 წლის ბავშვი რომ მოდის, ეხა რო არ გარდატეხის ასაკები და რაღაცეები და მასწავლებელი რომ ესე იზავს. ის ეხა წიგზე იფიქრებს არამეზე? მიღატა ნაკინაკი ხარ არამახიო თაპირი ეხლა მე ბლატავ და მე ბლატავე ბაბოზე ვიყვაბე რა გავა როცა დამრიგებელი გაბრაზებულია და სტილობ შემოირიგო ეხლა ჭიქას გადმო გაწდი და ნარჩელი შემიცი შენ ჩანარე მამჟეთნები რუბის პრიალბები ცი შენ ჩანარე მამჟეთნები რუბის პრიალბები ესეთ შემთხვევები სიმართლე რომ გითხრათ არ მახსოვს. ძირითადად მარტო ვაბრაზებდით ხოლმე და მეორე დიდად არც კი გვაინტერესებდა ხოლმე. ან ცოტა ნემოსიანი ბავშვებიც იყო ხოლმე, მათ აინტერესებდა და კაი ბავშვებო როგორ შეიძლება რაღაცებს დავიწყებდით ხოლმე, მაგრამ მაინც იგივე გრძელდებოდა. არ გაბრაზებთ მასწავლებლები. Bitch I'm stylish. Blacked up big t-shirt Billy. So my best friend, tu patro bashin dva satamash kurdgle mobarde me gabrda kheli gadat kheli mogazroda ekha gaqsina eqolbiri gadatqis samagero gadakhda tsi uqavash chauqare marili shakis magro mara ardalili me indizida uqalbiri mara egetsa chabebi gabrasda utkhalo prankavji da me rektsu gabrasda dedes khoda dedes shegechkuba da kha qolapri nervi geshleba da nervi tu rame gamegos emsin jalare joje iutunglade bau dis rati pia da amugamet ჭიაკ ვიღაცას რაღაც თავის ადგილია თუ სანაგოია ანუ სნიკერსი გდია იმენა რა ხდება ბიჭი არის პატარა ფორტოჩკა და ანუ ნევსი გდია ნეტავი გაიკეთა სიგარეტი ღერები გდია რაღაც ბაუნტი გდია რაცას აქვს ხვენი გაკეთებული და მან კიდე უპოვა ეს ვიდეო მომწონს ვიმეორებ გოგოების ფოტოებს ია Ride with the mob, alhamdulillah. Check you with me, and do your job. Earth is the name. Oh, it's guy here. აუ ესე აუცნაურია ბავშვობაში ესეთი რაღაც მეც გამიკეთებია როგორ იღებენ გოგოები ფოტოებს ეგეთი სტორი მეტო ნუ ძალიან უცნაურია და ანუ გოგოზე ხო შეიძლება მართლა ამაზად ჩანდეს ბიჭი ვაფშე სხვა თემა ბიჭო ეს არ არის აი ამ ფოტოების მე როგორ უნდა თქვათ რომ ბიჭის და გოგოს ტანსაცმელი არ განსხვავდება კი და ტანსაცმელს გენდერი არ აქვსო ან აბსოლუტურად იდენტურია რა რაღაც ისულებს ხო იძახიან ხოლმე მაგრამ ეს კაი შესტავია აუ ეს მაგარი ტიპია ძალიან კაი ხო ლაიკი bring that here now mommy fuck you bitch ო დაერხა აბიბი კამ თუ კახეთი ვედრა აბა ვედრა შენ გენასვა აუ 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 წამიყვანეთ ვინმე კახეთში არ ცხოვრობთ აუ რა კაია კახეთში მომინდა ყურძენი მინდა მანქანამ ხალხი ვაკი ბენზინით მაქსავს ბაკი იმიტომ რომ მე მაქსავს ეს სიმღერა ისევ გატრენდა. წინა ვიდეოშიც იყო გოგო ვინც ამაზღეროდა და ეხლაც ღერიან. შევი პრინცის მე ბიცებინები და ჯერონიმო. შენ ჩემი რომ გაიგო, ბევრი უნდა იკაიფო. ბარო ლაშა. აი. შენგენაცვალე შაგერგოს შაგერგოს ბოშა ჩემო ეს დამუღამეთ აი ამით რო უპასუხავ დედა ჩემს ვეხმარები და გამოვარ ზმა არა არ მოხვიდე არა რამესე დასახმარებელი არა მართლა მე არა მარტოც იმას ვიზა მე ვერევი არ გინდა
გამოვარ, გამოვარ, დედაჩემს აგერ ვეხმარები. ხოდე, კაი, კაი, მივდი ვარაგე მეძახის, კაი, კაი, მიდი. რადეს გაგასვენდა საკუთარი თავი? გამარჯობა, დღეს მე ვარ სკოლაში და განახებთ რამაც, ესე იგი, მათ ჩამძმეს თავში. კარავენ, შეგძლია რომ რაღაც დაიც, ეს გოგო სკოლაში არ დადის, დიდია. ა, მე მგონი იმ გოგოებს აჯავრებს, მსგავს ვიდეოებს რო იღებენ ხოლმე. ესე გააკეთა. ა, ასე მათ რა შავი მოკლე კაბაშორტი, რომელიც დასაბნევია თუ დამაბნეველი, სანამ შორტი არის, რომელიც უმოკლესი. ო, გადავს. შენგენაც ხოლმე. ოსუნე? ხა, არის ზონია ეს. ეს არის კასპის რაიონის სოფელი სასირეთში. შეხედე რა, გაზგაზი წამო. ბავში რა კაცია. მოთ ხახო თქვენ გაგვიოს, კარგი ადამიანები. გეიხარეთ, მო, გეიხარეთ. ეს საქართველოს. აი, ეს არის ძალიან მაგარი კაცი. ერთ პერიოდი ძალიან პოპულარული იყო ხოლმე თუ გახსოვთ სამ კაცის ვიდეოები. მე მგონი ეხლაც არის. ნახტო, ნუ იყან ესენი რა უნდა. ვინ გამოიყურება კლასის ბიჭებიდან ყველაზე კარგად? კი. ვინ გამოიყურება? ეს და თახვა მაგარი იყო. კი, გადაამოწმა. კი. Trendy amazı. Yok bundan sonra ses karabla. Uçuyor yıldızlara müfteden. Harmanın baba nerede çarşafın? Gördüğüm bu paketler benim dermanım. ეს ბარტომი ფრინავს, თუ ედიტია. მოვიდა შეტყობინება ხალხაზე, რომ თქვენ თუმე ნერგებს იპარავთ. ჩემი არ არის. რა არის შენი? მოვა ეხლა ხარ. ვინ მოვა? პატრონი. თქვენ ახლა გამიგიტეთ ფიტარს და გადაიხდით 200 ლარიან ჩარიმას. რა არის ეს ფიტარს გადამიწეთ? ფიტარს ამ თქვენი სახელი და გვარი თუ შეიძლება? ფარული კამერა. რა გინდა? რა რა სახელი და გვარი თქვენი? ეს გვარი არ არის შენი. ფიტარი უნდა ამოგიწეროთ 200 ლარიანი ჯარიმა. ბიჭო, ვასწავთ და ვასწავებზე გამამდინე. არა, აი აქ იპარავთ თქვენ. რა მოგვიყავით თუ შეიძლება? მოვა. მოგდენ და გამიჩინე. დააფიქსირეთ ეს თუ შეიძლება. მოწამნახე. ერთი წუთი მოიცავს. საიდან მოდიხარ? სამუშაოდან. და იქ მიქონდათ? სამუშაოდან მარტივად საწუთივდივარ. წადი მიდი. წამო. ერთადები ხარ ეს იქ სამნიცანები. ამ ვიდეოს ხშირად ნახავ ჩემ ვიდეოებში. როგორ მოკლეს ბუზიან ფუტკარი? მას ეგონება რომ ეს არის შაქარი, მაგრამ მარილი იქნება. როდესაც შეჭამს, მას მოსწყდება. მას ეგონება რომ ეს არის წყალი, მაგრამ ალკოჰოლი იქნება. ის დათურება, ფეხს ამოგებს ჩანგას. გენიოსი ხარ. ბავში, მინე გენია. რა გათვლა გააკეთა და ამუღამეთ?